უყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. Вамчнет, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. Дроа შევიცვალოთ менталობა. Дроа გავიგოთ მათზე მეტი და უთხრათ, ჩვენ აქ ვართ. Ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. Нино მეუნარგიასთან ერთად. Ჩვენ აქ ვართ. Მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ, მე ნინო ვარ მეუნარგია. Დღეს 9 მაისია, ყველას გილოცავთ გამარჯვების დღე, განსაკუთრებით კი ვეტერანებს ღირსდელობას გისურვებთ. Ახლა რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას. Შეზღუდულ შესაძლებლობებზე საუბრისას ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თემაა საზოგადოებაში ინტეგრირება. Ამ მიმართულებით კი დიდი როლი უნდა ითამაშოს მედიამ. Საინტერესოა, რამდენად მართებულად აშუქებს მედია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების ცხოვრებას, რის პოპულარიზაციას ეწევიან ის ვიდეო რგოლები, რომლებიც საზოგადოებამ უკვე ეთერში იხილა. Ფაქტი ის არის, რომ შეზღუდული შესაძლებლობები ასოცირდება ქველმოქმედებასთან და დახმარებასთან და ამ შემთხვევაში მოხდება თუ არა ამ ადამიანების ინტეგრირება საზოგადოებაში. Ამ თემებზე ისაუბრებენ ჩემი გადაცემის სტუმრები, მედია შალამბერიძე, ასოციაცია ანიკას, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის ცენტრის იურისტი და ქალბატონი მაია ბიბილიაშვილი, არასამთავრობო ორგანიზაცია ბავშვი ოჯახი საზოგადოება გამგეობის თავმჯდომარე. Ეს ქალბატონები ბრძანდებიან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების მშობლები. Გარდა ამისა, ჩვენ გველოდება ძალიან საინტერესო სატელეფონო ჩართვები, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად. Მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის და ქალბატონო მედია უპირველეს ყოვლისა, მე მაინტერესებს საერთოდ თქვენი მოსაზრება. Რა მდგომარეობაა დღეს? საზოგადოების დამოკიდებულება შეიცვალა თუ არა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების მიმართ და რა საკურველია, რა როლი აკისრია მედიას? Მსმენელს შევახსენებ ჩვენ საკონტაქტო ნომრებს 2-92-11-88-92-92-11-99 და გვირეკეთ თქვენი მოსაზრება ჩვენთვის მნიშვნელოვანია. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელებს. Რაც შეეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და საზოგადოების დამოკიდებულებას მათ მიმართ, გვაქვს ჩვენ ძვრები, სასიკეთო ძვრები, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ეს არ არის საკმარისი მათი ინტეგრაციისათვის, ეს არ არის საკმარისი, რომ მათ იგრძნონ თავის სრულუფლებიან წევრებად საზოგადოების და ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ მათ შეძლონ თავისი შესაძლებლობების, უნარების განვითარება და ღიშუქზე გამოტანა და ხალხს და საზოგადოებას დაანახონ, რომ ისინი არიან ღირსეული წევრები და მათ ბევრი რამე შეუძლიათ. Რაც შეეხება მედიას, მედიის როლი საერთოდ ძალიან დიდია საზოგადოების თვითშეცნობიერების ამაღლებაში, ამიტომ მას ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობა აკისრია ამ შემთხვევაშიც. ოღონდ აქ მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორად უნდა იყოს ეს საკითხი გაშუქებული. Მას მედიიდან უნდა მოდიოდეს სწორი მესიჯები იმისათვის, რომ ჩვენ ერთი სტერეოტიპი არ დავამსხვრიოთ და სხვა სტერეოტიპი არ შევქმნათ. ეს უნდა იყოს მორგებული, ეს უნდა იყოს კომპეტენტურად დამუშავებული და გაჟღერებული მედიის მხრიდან. Და ფაქტია, რომ ძირითადად აქცენტები კეთდება ქველმოქმედებაზე და დახმარებაზე. ბუნებრივია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ რაც შეეხება დახმარებას, ანუ ეს არის სახელმწიფოს პრეროგატივა. მე მგონი, ამაში დამეთანხმებით. Მე ახლა როგორც ამ გადაცემის წამყვანი ვაფიქსირებ ამას, ამ პოზიციას და როგორც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვის დედა. რაც შეეხება ქველმოქმედებას, ეს რასაკვირველია ადამიანების კეთილი ნება და საინტერესოა, რა ეშველება საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას? ვინ უნდა იზრუნოს ამაზე? რა თქმა უნდა, დააგეთანხმებით და რაც შეეხება საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას, მე ვფიქრობ, რომ ამაზე ყველამ ერთად უნდა ვიზრუნოთ, მაგრამ როგორც უკვე ვთქვი, ძალიან დიდი როლი მას მედიას აკისრია, იმიტომ რომ ეს არის ხელმისაწვდომი საზოგადოების ყველა ფენისათვის. ეს იქნება რადიო, ტელე, სივრცე თუ ბეჭდითი მედია, არ აქვს მნიშვნელობა. ყველა საზოგადოების წევს რაღაც დოზით რომელიმე მათგანთან მაინც აქვს შეხება, სადაც არ უნდა ცხოვრობდეს. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა და ძალიან დიდი როლი მათ აქვთ. მათი ხმა მიდის ყველგან და სახელმწიფოს ხმა შეიძლება ყველა ნებისმიერ წერტილში საქართველოში აი ვერ მივიდეს ფიზიკურად. დიახ, და ხაზია ბატონი გიორგი ძნელაძე, კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის ლიდერი. ბატონო გიორგი, მოგესალმებით.
გამარჯობათ, მოგესალმებით, მე მიხარია რუსი თქვენი რადიოს თუმარი ვარ. დიდი მადლობა ბატონო გიორგი იმისთვის, რომ ჩაგვერთვეთ და საერთოდ საინტერესოა თქვენი მოსაზრება რა როლი აკისრია მედიას შეზღუდული შესაძლებლობების პირთა მცხოვრების გაშუქებაში და კონკრეტულად ამ ეტაპზე საუბარია ახალ სოციალურ პროექტზე სიცოცხლის ხეზე, როგორ შეაფასებთ ამ ვიდეო რგოლებს, რომელიც ახლა საზოგადოება მეთერში იხილა? Odit, ასე ვთქვათ, მედიას როლზე მე და ძალიან კონკრეტულად ცალსახად მოგახსენოთ, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი თუ ვთქვათ, პირველი მნიშვნელობისა მედიას როლი საზოგადოების ცნობიერების ამაღლებისათვის, იმიტომ რომ ამის გარეშე ჩვენ ფაქტობრივად უიარაღოდ ვრჩებით, ჩვენ ხმას ვერ მივაწოდებთ თუ არავის და შეხედულებები, ვთქვათ, იგივე სტიგმები დარჩება, იგივე რაც ხდება. Amitom, თქვენი ფუნქცია, თქვენი როლი, მედიის როლი უმნიშვნელოვანესია, სხვაგვარად მე ალბათ კი წარმომიდგენია, როგორ შეიძლება საზოგადოების აზრის შეცვლა და ნუ ის მანკიერი, თქვა, დამოკიდებულების შეცვლა, რომელიც დღეს არის საზოგადოებაში. რაც შეეხება იმ რგოლებს, რომელიც არის პუბლიკაციაში ხშირად მიდის ტელევიზიით, ეს არის მომეგობრები, საქართველოს ბანკის დაფინანსებით ხდება, ხო? ახალი პროექტია სიცოცხლის ხედი. ახალი, ხო, ახალი, ხო, სიცოცხლის ხედი. ეხლა და როგორ გითხრათ, იცით, ბოდიში რუსულად ვიტყვი, რომ ხატელი კაკლუჩია, პალუჩილოს კაკშიგდა. აი, რაღაც აი ამ დაგვარი შეფასება მაქვს, ამ დაგვარი როლი მჩება. მე მჩება სრულად თავისთავად და ქველმოქმედება ძალიან კეთილ მშობილი და ძალიან კარგი საქმეა. მაგრამ ვიღარ მინდა რომ იგივე კვატიცატი 12 წლის გოგონა გამოიყურებოდეს როგორც ქველმოქმედების ობიექტი. ვთხოვია აბსოლუტურად ჩემ მეგობრებს დამოუკიდებლად, რომ შეხება არ ქონია, თქვა, ეტლთან, თქვა, შეგულ შესაძლებ ქონე პირი ადამიანთან და აი თქვენი აზრი მაინტერესებს, თქვი ამშობ. იცით, მე მაგალითად სიამოვნებით დავეხმარებოდიო, თქვა, მის ანალიზზე ფულს გადავიცხავდიო, თქვა. Ну, а ეგი რა ემოცია გამოიწვია შეცოდების, ხო? არა ის რომ თქვა ერთი შეაჩვენებენ რომ თითქოს გოგონა არის ეტყში და ამას შეიძლება ნუ ესე რომ ხელი დაყავს დედამისაკეთ იქით. მე მაგალითად ცოტა ვეკითხა, ცოტა სხვანაირად გავაკეთებდი. ა მეტი დამოუკიდებლობის ხარისხი, მეტი სხვანაირი შეხება, იმიტომ რა შეიძლება შეიცვალოს ის გოგონა იყოს ბოლომდე დამოუკიდებელი თავის ცხოვრებაში. ეს არის ალბათ მთავარი და არა ის, რომ თქვა, მაინდამაინც ქველმოქმედები და ისე ცრემლმორეული თვალებით უყუროთ, თქვა, შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანს რა. აი ეს უნდა შეიცვალოს, მე ესე ვფიქრობ რა. არავის მაპატიებ და სიბრალური არავის არ ჭირდება რა. ძალიან დიდი მადლობა, დია. სიბრალურზე არ უნდა იყოს აქცენტი გაკეთებული, მეალობო, უნდა იყოს უფლებებზე და არა სიბრალურზე. უფლება აქვს იმ გოგოს იცხოვროს, უფლება აქვს იმ გოგოს, რომ ვიღაცა არ ჩამოირბინოს კიბეზე და არ დაწოს ხელი მიზე და უკითხავ და არ აიხუტოს გულში. ალბათ ის გოგონა მაგხელაცნის გოგონები, მაგწლოვარები გოგოები ალბათ კეკლუცობენ, ხო, ბიჭებთან და სულაც არის საინტერესო სასიამოვნო, რომ ვიღაცა აპატე და მოტრუკიაცეს და ხელში აიტაცეს რა. ბატონ გიორგი, ძალიან დიდი მადლობა და ბატონმა გიორგიმ მართლაც მართებულად ბრძანა, რომ ადამიანებს აქვთ იმის უფლება, რომ იცხოვრონ და მე მგონი უნდა დასრულდეს ეს ცრემლნარევი დამოკიდებულება, ეს ინტონაცია, ეს ფონი ხანდახან, რომელიც თანსდევს ამ ადამიანებს და ძირითადად სამწუხაროდ, როდესაც სიუჟეტებზეა საუბარი, როდესაც არის ვიდეო რგოლებზე საუბარი, ხაზი სულ არის გასმული აი ამაზე, დახმარებაზე, ქველმოქმედებაზე, შეცოდებაზე. და მე კიდე მინდა ერთხელ აღვნიშნო და თქვენი მოსაზრებაც მაინტერესებს, რომ ნამდვილად რასაკვირველია ამ ადამიანებს ჭირდებათ დახმარება, მაგრამ ეს არის სახელმწიფოს პრეროგატივა. ახალი სამთავრობო სამოქმედო გეგმადებს სწორედ ამ პროგრამების საშუალებით, რომლებიც განხორციელდება ამ ადამიანებს, სახელმწიფო უნდა დაეხმაროს, ხო? ეს იქნება სოციალური პროექტები, იქნება ის, იქნება რეაბილიტაცია, ინფრასტრუქტურის მოწყობა, პანდუსები, ასე შემდეგ. რაც შეეხება ქველმოქმედებას, ეს კეთილი ნება, მაგრამ კითხვის ნიშანი, ძალიან დიდი კითხვის ნიშანი რჩება, რა ეშველება საზოგადოების ცნობიერებას, იმიტომ რომ რისი პოპულარიზაცია ხდება ისევ და ისევ დახმარების, ისევ და ისევ ქველმოქმედების და როგორ უნდა გაიგოს საზოგადოება მის, რომ
ეს ადამიანები სრულფასოვანი წევრები არიან. ჩვენ ორიენტირებულნი ვართ მომავალზე, ხომ და აი ხომ მე ხელთა მაქვს ბავშვთა განვითარების ფონდის ერთ-ერთი ბროშურა და აქ თეთრზე შავი წერია. მართალია ზოგი სტერეოტიპი დრო და დრო მისაღებია, მაგრამ მათი სისტემატური გამოყენება ბავშვების შესახებ არაადეკვატური წარმოდგენის ჩამოყალიბებას იწვევს. სტერეოტიპი ადვილად გვამახსოვრდება და მისი მოცილება იოლი არ არის და რადგან ჩვენ მომავალზე ვართ ორიენტირებული, ანუ ამ სტერეოტიპების ხრევა კი არ ხდება პირიქით ამ სტერეოტიპის გამყარება. თქვენი მოსაზრება ამის შესახებ? მე მინდა აი დეტალურად უფრო გამოყვეთ თქვენ მსჯელობაში და პირველ რიგში დავიწყე ფიქედან. აი ბატონმა გიორგიმაც აღნიშნა, რომ აი სიბრალური არავის არ ჭირდება. მართლა ესეა, როდესაც რაღაცას აკეთებ და ეს არის მიმართული კონკრეტული ჯგუფის ან თემისათვის, მიზან მიმართულად, აუცილებელია მათ უნდა ვკითხოთ. მათ უნდა ვკითხოთ აზრი. მათ უნდა ვკითხოთ თუ რას ელოდებიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები საზოგადოებისაგან. სჭირდებათ მათ კი სიბრალული? მე ნამდვილად ვიცი, რომ მათ სიბრალული არ სჭირდებათ. მათ სჭირდებათ მათი უფლებები. მათ სჭირდებათ, რომ იგრძნონ თავის სრულუფლებიან წევრებად და ქონდეთ განვითარების თანაბარი შესაძლებლობები. რაც შეეხება აი ჩვენ ვისაუბრეთ აი ეს მიდგომა, რომელიც არის აი სიბრალულზე, აი უფრო მეტით ეს ადამიანები და სამწუხაროდ ეს რეკლამაც აი სიახლე არ შემოაქვს ამ კუთხით, ამ ადამიანებს ჩვენ გვაწვდის საზოგადოებას როგორც პაციენტებს, რომ ისინი არიან პაციენტები, ისინი არიან ცოდონი და ამიტომ ჩვენ მათ უნდა დავეხმაროთ. აი ეს მესიჯები, არასწორი მესიჯები მოდის აი ამ რეკლამიდან. და მინდა აქვე აღვნიშნოთ, რახან მე ვიცნობ აი ამ სისტემას არამარტო შიგნიდან, იმიტომ რომ როგორც თქვენ თქვით, მე შვილი მყავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, ასევე მე ვარ იურისტი და სამართლებრივი კუთხეც ჩემთვის ცნობილია და ისტორიაც ვიცი. ეს არის სამედიცინო მოდელი, რომელიც არსებობდა კომუნისტების დროდან მოყოლებული დღემდე. საბედნიეროდ ჩვენ მივიღეთ უკვე, ანუ რატიფიცირება გაუკეთეთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების კონვენციას და ამ კონვენციას შემოაქვს სიახლე. მიდგომაში შემოაქვს სიახლე. მან რამე ახალი უფლება კი არ გააჩინა. ეს უფლებები ყოველთვის ჰქონდათ ამ ადამიანებს. უბრალოდ ის არ იყო სათანადოდ რეალიზებული და აი სწორედ ამას აკეთებს ეს კონვენცია, ცვლის მიდგომას. მას სამედიცინო მოდელის ნაცვლად შემოაქვს სოციალური მოდელი. და ის ამბობს, რომ ამ ადამიანებს სჭირდებათ ინტეგრირება და ამ ადამიანებს სჭირდებათ შესაბამისი გარემო და ისინი თავიანთ თავს გამოამშხამებენ. ისინი ჩვეულებრივი ადამიანები არიან, ჩვეულებრივი შესაძლებლობებით. უფრო მეტიც მინდა გითხრათ, რომ ზოგი მართლა არაჩვეულებრივი შესაძლებლობებით. ამ თემაზე ჩვენ საუბარში რეკლამის შემდეგ განაგრძობთ, ასე რომ დაგველოდეთ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. მე დაგიბრუნდით ჩემ სტუმრებთან ერთად, შეგახსენებთ, გადაცემის სტუმრები გვანდებიან ასოციაცია ანიკას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის ცენტრის იურისტი ქალბატონი მედია შალამბერიძე და არასამთავრობო ორგანიზაცია ბავშვი ოჯახის საზოგადოება გამგეობის თავმჯდომარე მაია ბიბილეიშვილი. ეს ქალბატონები გვანდებიან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების დედები. გარდა ამისა, ახლა უკვე სატელეფონო ხაზზეა კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის ერთ-ერთი ლიდერი რატი იონათამიშვილი. რატი, მოგესალმები. საუბრის თემა მედიის როლი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ცხოვრების ასახვაში და დამეთანხმები ალბათ, რომ სამწუხაროდ მედია დღესდღეობით პოპულარიზაციას უწევს, დახმარებას, ქველმოქმედებას და ეს არის ის ძირითადი საკითხები, რომელზეც დაუშვათ სიუჟეტები კეთდება, იღებენ ვიდეო რგოლებს და მე მაინტერესებს შენი დამოკიდებულება. ჩვენ თუ აი ასე გავაგრძელებთ, რა მოხდება? ანუ ის სტერეოტიპები დაიმსხვრევა თუ პირიქით ის რაც არის, ის დაინერგება და გამყარდება? პირიქით, ნინა, მადლობა რა თემას ეხებით. ესეთი კონცეფციაშია ამ ყოველივე საკითხების განხილვა. მე მიმაჩნია, რომ იწვევს უფრო მეტად სტერეოტიპების გამრავლებას, უფრო მეტად სტიგმატიზაციას, იმიტომ რომ ჩვენ ვითხოვთ არაბა შესაძლებლობებს და მოვითხოვთ ჩვენი უფლებების დაცვას, ხოლოდესაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ისევ არიან წარმოჩენილი როგორც ქველმოქმედების და უკვე ზრუნვის ობიექტების, ეს არის პირდაპირ დისკრიმინაცია ჩემი აზრით და არამარტო ჩვენი მოძრაობის.
აზრით ამსაკითხის, რადგანაც თუ ამასთან ჩვენი პოლემიკა ზოგადად ჩვენი მეგობარი გოგოფრედის ამბობდა, რომ თუ ჩემი უფლების დაცვას ვინმე ზუნვის საგრადიგზეც ის ასო ჩემი უფლების დაცვა არანდროს მოხდება. ეს არის ძალიან სწორი მესიჯი ამ ყველაფრის მიმართ და ეს აუცილებლად უნდა ირკოს, რადგანაც სამწუხაროდ ის დამოკიდებულება, რომ შეზღუდვის ქონე ადამიანები არიან პაციენტები, არიან ამოწყებები, დღეს ჩაანაცვლებენ, რომ შეზღუდვის ქონე ადამიანები ზრუნვა მათთან მეგობრობა არის ძალიან კარგი და დიდი სიკეთის მომდანი. ასე პირველია, ორივე ერთნაირად მიუღებელია და ორივე ერთნაირად დისკრიმინაციულია ჩემთვის, რადგანაც იყო მსხვერპლი ან ხარ გმირი ეს მიდგომები კიდევ არსებულ შენს რეალობაში და ჩემს მეგობრებს ხელს უშლის იმაში, რომ ისინი ჩაერთონ საზოგადოებაში მიმდინარე პროცესებში და ისარგებლონ საკუთარი უფლებებით და ინტერესებით. Rati, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ჩართვისთვის და ახლა მინდა ქალბატონო მაია, თქვენ მოგმართოთ, მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. თითქოს და უკვე სლოგანად იქცა, შეიძლება ასე ვთქვათ, იყავი ქველმოქმედი, დაეხმარე მათ. გასაგებია, ძალიან მნიშვნელოვანია დახმარება, ძალიან მნიშვნელოვანია ქველმოქმედება, მაგრამ როგორც უკვე აღნიშნე, ეს არის სახელმწიფოს პრეროგატივა დახმარება და რაც შეეხება ქველმოქმედებას, კეთილი ნება. და რაც შეეხება საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას, რა ხდება ამ მიმართულებით? Რა საკეთებს მედია? დიდი მადლობა ნინო, მივესალმები მსმენელებს. ძალიან აქტუალური და ძალიან საინტერესო თემა არის. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი ორგანიზაცია უკვე 95 წლიდან მუშაობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა პრობლემებზე და ასე ვთქვათ, მთელი ეს стереოტიპების სირთულეები გამოვცადეთ ჩვენ საკუთარ თავზე. როდესაც მე პატარა მყავდა ჩემი შვილი და მაშინ ჯერ კიდე ქუჩაში გადავადგილდებოდი და დავდიოდი, ძალიან ხშირად იყო ხოლმე შეკითხვები, უი რა მოუვიდა, რა ცოდოა, უი მე ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან გამაღიზიანებელი ჩემთვისაც. მესმის, რომ საზოგადოებას რაღაცნაირად უნდოდა ალბათ ამ ადამიანებს თანადგომის გამოხატვა, მაგრამ ალბათ კიდევ უფრო მეტი უნდა ვისა უბრო დენაზე და ეტიკეტზე. უბრალოდ ადამიანებმა არ იციან, ჩემი აზრით, რა ტერმინოლოგია არის მისაღები და რა ტერმინოლოგია არ არის გამაღიზიანებელი ამ ადამიანებისთვის და როგორი მიდგომებია საჭირო. ბუნებრივია, ხარში დგომა და ქველმოქმედება ძალიან მნიშვნელოვანია და ისე არ უნდა გაიგონ ხშირად, რატომღაც ხდება ხოლმე ისეთი გაგება, რომ აი ქველმოქმედება არ გჭირდება. ქველმოქმედება საზოგადოებას ჭირდება და ყველა განვითარებული ქვეყანა ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, რეკლამას უწევს და საზოგადოების წახალისებას ახდენს იმისათვის, რომ ქველმოქმედება იყოს. მაგრამ რაც შეეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს, მათ აქვთ ფუნდამენტალური უფლებები. ისინი არიან საზოგადოების მოქალაქეები, სრულუფლებიანი, მათი უფლებები, ადამიანური უფლებები გარანტირებულია საქართველოს კონსტიტუციით და ეს ორი თემა ერთმანეთში არ უნდა აგვერიოს. მაი, ამ თემაზე ჩვენ საუბარს განვაგრძობთ მსმენელი ახაზზე. გისმენთ, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიახ, გისმენთ ქალბატონო. მინდა დავიწყო იქიდან, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს არ ჭირდებათ, რა თქმა უნდა, ისეთი ასე თქვა თანაგრძნობა, რასაც რო გაივლი ქუჩაში და ყმავა ცოდვა რა ცოდვა იტყვენ. ეს არის შეურას ყოფილი თითქმის უკვე. აი ჩხუბში ვეტყვერ შესაცოდავა თითქმის აი იმის ტოლფასია ეს. მაგრამ აი ქველმოქმედება თქვა რომ მიძახეთ, რომ სახელმწიფო და საერთო დახმარება არის ახალ შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირების მიმართ დახმარება ქველმოქმედება. აი რაში გამოეხადება ეს, მაინტერესებს. ყველანაირი შეღავათები მოგვიწეს. მე ვარ უსინათლო პირველი ჯგუფის. მერე გასულწლად, აი მე ჩემ თავზე მაკადიეთ, ახლა ჩემ თავზე ვიტყვი, გასულწლამდე ვმუშაობდი. დამთავრდა ის ხელშეკრულება, ისე მოხდა, რომ ნუ არა ადგინა. ახლა ვარ მუშევარი ამჟამად, 67 წლის. გამოვიძახე სოციალური, რა ქვია, აგენტი სამაგრეს იყო და ახლა მოვიდა ის ქულები 80,600 რაღაცა დადებული იმის გულისაც, რომ აქვს მაცივარი და სარეცხე მანქანა. ეს მე ვიყიდე, როცა მუშაობდი მაშინ, რა არ უნდა მეყიდა დავაშავე რამე. მე ხომ არ მომითხოვია ქველმოქმედება, რა აი მაჩუქე და მოეცით, რომ შეჩუქებინათ დავშავთ ეს სიტყვაზე ვიღაცას, რა უნდა არ დავშავთ, ხომ ექნებოდა მაშინაც და არ უნდა მოეცათ, ეს ქულები უნდა დაედოთ ჩვენთვის. დიახ, გეთანხმებით ქალბატონო, ნამდვილად. რაც შეეხება, დიახ, აი მე ისმინდა თქვა, რომ აი ნოეკინ კლაზი არის სოციალური აგენტოს უფროსი თუ რაღაცა ჯანთობის სამინისტროში. ხო და სიმთხოვე მე იქ
სახაზე რომ იქნება მეთქი როგორ ვაცა ჩანტეროდ მივიდე იცით რა მე მონაცემებს ჩავიდე და თუ საჭიროდ ჩათვლიან დაგირეკავენ აი ეს რა შნისას რა ლოგიკა რა შეშალს თუ საჭიროდ როგორ სულა ეს კი მეთქლი საჭირო და მე მინდა იქ მისვლა და იმე რა შემთხვევაში უნდა ჩათვალოს საჭიროდ დიდი მადლობა ზარისთვის. დიახ, ქალბატონ მაია. ერთით გამოვახმაურებოდი ქალბატონის აზრს, ზოგადად ბუნებრივია, რომ სახელმწიფომ ძალიან ბევრი უნდა იზრუნოს სწორედ იმაზე, რომ ეს ადამიანები იყვნენ დასაქმებულები, ამ ადამიანებს ჰქონდათ შესაბამისი განათლება, რომაც შეძლონ ხელმისაწვდომი განათლება ჰქონდათ, რომაც შეძლონ რომ შემდგომში თვითონ დასაქმდნენ, თვითონ იყვნენ მატერიალური დოვლათის შემქმნელები, ასე ვთქვათ, და არ იყვნენ სულ სოციალური შემწეობის მომლოდინეები. რაც შეეხება იმას, რომ ქვეყანაში ძალიან ბევრი უმწეო ადამიანი და სოციალურად დაუცველი, ეს კიდევ სხვა საკითხია და ამაზე სახელმწიფო პოლიტიკა ალბათ უნდა იყოს მკაცრად რეგულირებადი და ჩამოყალიბებული. დამეთანხმებით, ეს სახელმწიფოს პრობლემაა. ნამდვილად სახელმწიფოს პრობლემაა, ამას ცალკეული ქველმოქმედი ორგანიზაციები ბუნებრივია ვერ გადაწყვეტენ, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან ხშირად გვესმის ტელევიზორიდან მოწოდება ამა თუ იმ ადამიანს თუ საზოგადოებას ჭირდება გარკვეული თანხა რაღაცა სამედიცინო პროგრამების თუ სხვა სახის პროგრამების განსახორციელებლად. ეს არის ალბათ თითოეული ჩვენგანის მოვალეობა, რომ ესეთ ორგანიზაციებს გვერდზე დაუდგეთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი ყველა აბსოლუტურად სტერეოტიპულად განხეული იყოს როგორც ქველმოქმედების ობიექტი და მხოლოდ აი ამ კუთხით ფიქრობდეთ ამ ადამიანებს. ეს ადამიანები არიან უმრავლესობა ძალიან ნიჭიერი, ძალიან ძლიერი. მათ მოახერხეს თუნდაც რატი ავიღოთ, რომელიც ახლა ჩაგვერთო და სხვა პარაოლიმპიური სპორტსმენები თუნდაც და ასე შემდეგ, რომლებმაც მოახერხეს, რომ გაერღვიათ ეს სტერეოტიპები, დაენგრიათ ბარიერები, რომლებიც დღემდე ამას აკეთებენ და გვაჩვენონ თავიანთი უნიკალური შესაძლებლობები, რომელიც ჩვენ შეიძლება ასე ჩვეულებრივ მოქალაქეებს არც კი გაგვაჩნია. თქვენ ახსენეთ უნიკალური შესაძლებლობები და მე ახლა მახსენდება ნანუკა ჟორჟოლიანის შოუ. მიწეული ყავდა მაკან ათელაურის არაჩვეულებრივი გოგონა ეტლით მოსარგებლია, რომელიც ძალიან კარგად წერს და მე გადაცემას რომ უყურე მართალი გითხრა შევშფოთდი და კულმინაცია იყო ის როდესაც გაჟღერდა საკითხი ამ გოგონამ დააყენა ანუ საკითხი მერიასთან პანდუსის აშენებასთან დაკავშირებით სახლთან ჭირდებოდა პანდუსი იმიტომ რომ სახლიდან ვერ გამოდიოდა ვერ შედიოდა და მეზობლებმა ეს გააპროტესტეს. გააპროტესტეს იმიტომ, რომ მათი რეაქცია იყო ასეთი, ჩვენ არ გვინდა, რომ ის გამოვიდეს სახლიდან. და შესაბამისად მერე გოგონა წერს, რომ მე მირჩევნია სახლიდან არ გამოვიდე, თუ ზისხს გამოვიწვევ საზოგადოებაში. აი ეს ძალიან დიდი პრობლემაა და მე თანხმებით, ეს პრობლემაა თავად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების, ეს არის საზოგადოების პრობლემა და როდესაც საუბრობთ ამაზე, რომ საზოგადოებას, რომელსაც არაადეკვატური რეაქცია აქვს. ხო, ნუ ნაწილი თავს იკავებს. ნაწილს ზიზღის გრძნობა აქვს, ნაწილს ეშინია. იმიტომ რომ არიან ადამიანები, ხა ჩემთვის უთქვათ, რომ მე მეშინია, როდესაც ეტლით მოსარგებლეს ვხედავ. და რის პოპულარიზაციას ვეწევით? ამ ადამიანებს უნდა ვთხოვოთ ჩვენ დახმარება და ამ ადამიანებს ვთხოვოთ ქველმოქმედება. ქველმოქმედება, ვიმეორებ, ეს არის კეთილინება და შეიძლება ბიზნეს სექტორი იყოს ამაში ჩართული, თუნდაც მოდით ახლა, რაც არის რეალობა, ის ვთქვათ, რომ ეს მგონია, რომ მაინც ესეთი საკითხები უნდა რეგულირდებოდეს სასამართლოს და ჩვენ უნდა ვიცოდეთ და ვისწავლოთ ჩვენი უფლებების დაცვა. ეს არის პირდაპირი დისკრიმინაცია, თუნდაც მეზობლებს არანაირი უფლება არ ქონდათ ამ ადამიანის სახლში ჩაკეტილობა ებიძგებინათ და არ მიეცათ საშუალება რომ ქუჩაში გამოსულიყო და ვფიქრობ რომ ვიცით რომ ბევრი ადამიანი უბრალოდ აი ამ გოგონასე არ იყოს იკეტება თავის სახლში თავში და ურჩევნია რომ საერთოდ გარეთ არ გამოდო და არ იბრძოლო. საჭიროა ბრძოლა ჩვენი უფლებებისათვის და სწორედ ის საზოგადოების ჯანსაღი ნაწილი ვისაც ეს კარგად ესმის ალბათ უნდა დადგნენ ამ ადამიანს ადამიანების გვერდზე სწორედ უფლებების დასაცავად და არა მაინდამაინც მხოლოდ ქველმოქმედების ხელშესაწყო. და რაც შეეხება ვიდეო რგოლს, ხომ იქ კარგად არის ნაჩვენების, რომ თურმე ეს ადამიანები გაცილებით უკეთესად გრძნობენ თავს სახლის პირობებში. და სწორედ თუ ვიღაც ადამიანთან ნაწილს ეს ადამიანები ეზიზღებიან, ხო, თუ კიდევ ვანახებთ ის, რომ ისინი არიან საცოდავები, ისინი არიან საწყლები და მათ მხოლოდ დახმარება უნდათ, რომელიც ნობიერების ამაღლებაზე უნდა ვისაუბროთ. პირიქით, ამ სტერეოტიპს ვამყარებთ. და ხაზია მერაბ დუკაშვილი. მერაბ, მოგესალმები.
Merabit armat e bulip ara sportsmenia, mi-mi da sazuga doi bazgavat snois, nacilic snops, naciliara. Merab, da mi-mi mai interes psa, to ce ni musa zreba, am tema stan mi-mi martebaši. Și în care et lit musa argebli ahal gazdab, ara sportsmeni, romel, sajta șorisot turnire, bidan ciamo, dișdil doi, bid sam suharut sazuga doi, parto sazuga doi, argit snops, da mi-mi mai interes psa, to ce ni musa zreba, rogoria medis roli, șes udulișe sa zlebu, bibiskoni, adamiene, bis mi-mi mart. Și în twist, rogorts ara sportsmeni stuis, rogorts et lit musa argebli stuis. Rar izum jobesi, da ușa ce ni tchovreba, ca șuctes, rogorts ait armat e bulip ara sportsmeni, anahon, da ușa video orgoli, gada igon șenze, anu șen armat e bebzei, os hazi gasmuli, tu da ușa ce ni probleme bzei sau bron. Mogu să omul bici colos, colom spunels, metcan gismen ditehlupton, da ușa obrobit. Sunt colofești, gătesc, vorbit, sacartoloși, se atât colofești cultură de aia care găsesc. Am hrivadat, arvici, repet, teba S, și s-a zluat, arician, și s-a zluat, arician, de specialură de aia, teba magram, tu arici, unde da, aia, că tot cu adima, imas, zicisis, anu, imis, ca mi darom. Mesul de gătesc, vorbit, tim hriv, și s-a zluat, imas, da, mi-am de vinces, cotes, clipi, galcates. Sulet da debit dari an dat cod argint dat ga ca tu nara marto sisem opire bistu saer tot, magram am avedros es folopiari ca catabuli zalian sudat. Tcun argat ce am avali betrat omatera tu cod roi pos gadatseme biroi osuprometi met ilat cod cueni reclamire betundat. Ogut da debitism hreu radgan ai magalit smovi pan. Igive magda guari clipe bit. Tu vin me mismis, vinci es clipi gaga tis tu mismis, talian cargi, aici armoid gnit, magda guari clipit, mero sa gaudivar, garet, cem smimart, upro, șetso de bistuali aris, vidre, upro pozitivi, me, cemi activo bit, tkvasta, cemi, igive, sam sahuri, cun seminare, psuatare, scolepsi, spodesfo scolepsi, amasum sahuri, bit, am stigbe bizdangrevas, Armătirile, olotis în bariere, gadala hoasă, stilul, da, am da guari clipi, bite, spiri, kirsteva. Și mesmisrom, tukat, ehtahmare, bachi, undat, tukat, da, am astit cu saketeben, magram, am avedros, salian, sunt sakmi saketeben. Il bauši, schwagvarat, gamocena, ceile, bude, armato bauši, obicarien, veurni, magram, ai olotis, ai șet sude vistualit, șet sude biscuit, da, iragat, mizani. Ucesus Juana era dar, ისხდებით, ba im et concretul ademian se șolus magram, dar n-ar ce nebzit cu atho, șehadul leba, aris ucesus Juaguar, igive im grat, abstuta gaucer iz drosiho, magdru sa e tot argoacin den magram, ehla, vitumetes, uprog vitso de benda, es araris, pierike tuna mohtes, halhnu, da mi gere, timitru, ehla, aravin araris, da zgoul im zgan, mesum telic horeba, chemis horeba, sportsmeni vihavi, Arvitaudi, arvitaudi, magram, nu, este momentul de cat, atas, si se zagle, sarmi, hobodi, magram, mi-o hodeau tam visa. E sari zan sudi, ce mi fost să zresit, arari, sorry, cu tfidan, da, na, hul, ca, ce nu problema e gheve, a iadrei, o reclamă, ce billboard de bzeruaris, sodes cu baușeptan, sodes cu snobati, halhirum, zis gurze, ai armuri gine, șaute tri aris, titmis, ceabnele guli, suratia, ai baușebitai, Anar națiunii stradarian, arții rimian, arții ragața este tirama, cu atât mai sahize, da, ce relu, ragața, simsulai, ospozitivi, oshahma, ceta, rimil nareva, scoda, amoi, osigive, pulde, gadari. Dalian, Didi Madlova, Merab, Esaris, Dalian, Sudi, Rogot, Merab, Magnișnada, Calvaton, Medea, cu un ghindod, cu un ipozitiv, sta fixirea. Gime, Gamurech, Maurebi, Merabis, Zogat, Gantroba, Simtoro, Mesaris, Gantroba, Romelic, Ampli, Pepis, Shedegat, Daiupla, Shezutul, Shezazilobis, Ireps, Hovela, Daiupla. Ar ziritate, Kuznobebia, Romelic, Maci, Gamuicuia. Romesaris, Matmimat, pozitiv. Teorii de amuk ide bule, băi, sări sibraulis de amuk ide bule, băi, dar mă ide ertrau gal meor de bine, mă tarci de bat sibraul, mă tarci de bat, mă tu uple bevis, realizații, sașuale bevi, gâșci de bat, adapt ire buli, dar și să bami sigare mu, dar ați mtavaria, mă tarci de bat, mă ti tanda olili uple bevis, pati viscema. Ii sa zoga doi bisagan, espire bi, ama si troven, rom, ciun set pati vi, mă tanda olili pirom nu hirsebas, esada esca acinia colas, ori ragați mi de amuk letvitul. Ce
ეხება ჩართულობის საკითხს. აქ ისაუბრა მერაბი მეც, რომ როდესაც რაღაცას აწუდი ადამიანს, კომპეტენტური უნდა იყოს ეს მიწოდებული მესიჯები. თვითონ კონვენცია, რომელიც შეზღუდული შეხვედრის მქონე პირების არის, ისაუბრობს ნებისმიერი პროგრამა, ნებისმიერი ღონისძიებაში ეს პირები უნდა იყვნენ ჩართულები და ეს აი მესიჯია, რომ ისინი უნდა მონაწილეობდნენ ამაში. და ერთი ყველაზე მეტად რაც მახსენდება ხოლმე ამ დღეების განმავლობაში, ეს არის სლოგანი, გინდა დევიზი დავარქვათ. შეზღუდულმა შესაძლებლობის მქონე პირებმა მსოფლიოს მასშტაბით თქვეს: არაფერი ჩვენ შესახებ, ჩვენს გარეშე. Da, ეს ამით მე ვფიქრობ ყველაფერიანა თქვა. დიახ, და ძალიან ცოტა დრო დაგვჭა, ალბათ მაია გისმენ. მეც ასევე გამოვეხმაურებოდი ამ აზრს, რომ ქოლმოქმედების ობიექტებად არ უნდა იყვნენ ეს ადამიანები აღქმულები, ჩვენ ყავს დღევანდელ დღეს, თუნდაც პირველი არხი სამეროთვალყურეო საბჭოში წარმომადგენელი არჩეული, კიდევ ერთხელ მინდა ვიზარგებლო შემთხვევით და მიულოცო გოგას. და მინდა ხაზი გავსო, არა იმიტომ რომ გოგა კოხრიძე ეწვით მოსარგებლია, გოგა კოხრიძე არის პროფესიონალი. და ნამდვილად ეცით რა არის, მაგრამ გოგა კოხრიძე ამ შემთხვევაში ძალიან კარგად ესმის როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები, ამას მიუძღვნა მან თავის ცხოვრების დიდი ნაწილი, ასევე მედიაშიც არის პროფესიონალი, ეს არის ნამდვილად ძალიან კარგი, ასევე უნდა იყოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები წარმოდგენილები როგორც საკანონმდებლო, ასევე აღმასრულებელ სტრუქტურებში და ვფიქრობ, რომ საზოგადოებისთვის ეს იქნება ყველაზე ნათელი მაგალითი იმისათვის, რომ ეს ადამიანები არ არიან მხოლოდ შეწოდების ობიექტები, არამედ ისინი არიან ძალიან კარგი პიროვნებები, რომლებსაც შეუძლიათ გადაწყვეტილებების მიღება და შეუძლიათ სრულფასოვნად ჩართვა საზოგადოებრივ ცხოვრებაში და ბევრი ასკეტოს აქვს გაკეთება. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონებო საინტერესო საუბრისთვის, უბრალოდ ისეთი ვრცელი თემა, მე მგონი ერთი და ორი გადაცემა ამას არ ეყოფა, ჩვენ კიდევ განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს და მე ისევ მინდა გავიმეორო, რომ ჩვენ შეცოდება არ გვჭირდება, რაც შეეხება დახმარებას, ეს სახელმწიფო სტრუქტურების საქმეა, რაც შეეხება ქველმოქმედებას, ისევ ვიმეორებ, ეს ადამიანების კეთილი ნება და რაც შეეხება საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას, ზუსტად ამაზე უნდა იზრუნოს მედიამ, მაგრამ მართებულად უნდა გააშუქოს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების ცხოვრება, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს წარმატებული პროფესიონალი, არაჩვეულებრივი მოპირები, როგორც მათ უწოდებენ. ასე რომ მე ძალიან დიდი თხოვნა მექნება მედიის წარმომადგენლებისადმი, სანამ სიუჟეტს გააკეთებენ, ამ ვიდეო რგოლს გადაიღებენ, დაეკითხონ კომპეტენტურ პირებს, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ეს არ ხდება რასაკვირველია მიზან მიმართულად, უბრალოდ მათ არ იციან რა უნდა გააკეთონ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, დიდი მადლობა მსმენელს, მე ერთი კვირით ვემშვიდობები. უყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. Вамчнет, მაგრამ ვერიდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. Дроа შევიცვალოთ менталობა. Дроа გავიგოთ მათზე მეტი და უთხრათ, ჩვენ აქ ვართ. Парто масштабиანი სოციალური რადიო პროექტი იმეზე. Нино მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ.